დღეს რუსი პოეტისა და მომღერლის ვლადიმირ ვისოცკის გარდაცვალებიდან 32 წელი შესრულდა. ამ თარიღთან დაკავშირებით საზოგადოებრივ მოძრაობა ქართულ ოცნებასთან არსებულ ეროვნებათა სახლში სლავურმა ჯგუფმა, მომღერლის ხსოვნისადმი, მიძღვნილი, მუსიკალური, საღამო, მოაწყო, ღონისძიებაში, ქართველმა და აზერბაიჯანელმა მუსიკოსებმა მიიღეს მონაწილეობა. ის ლეგენდარული ადამიანი იყო, რომელიც არამხოლოდ რუსეთშია ცნობილი. ვისოცკის შემოქმედებას ყველა იცნობს. ყოველი ჩვენგანისთვის მისი სიმღერები ახლობელია. ამ საღამოს ორგანიზებაში გაწეული დახმარებისთვის დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ეროვნებათა სახლს და მამუკა არეშიძეს. ყველა თაობის მამაკაცისთვის განსაკუთრებით ვისოცკი განსაკუთრებელი გული მოვლენაა. მისი სიმღერები განსაკუთრებულ ადგილს იკავებს ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენ გულებში.